მე ვარ ლევან გიორგაძე და მინდა რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს შთავაგონო პირადი და პროფესიული ზრდა. შენ სანამ სხვების მსახურებაში არ შეხვალ, მანამდე საჭირო არ გახდები. და სანამ საჭირო არ გახდები, მანამდე გაგიჭირდება. ეხლა რასაც აკეთებ. თვლი რომ ეს არის შენი ცხოვრების ხაზი, რასაც უნდა აკეთებდე. ხო. თუ არ გამორიცხავ რომ ნებისმიერ დროს შეიძლება შეიცვალოს ეს მოცემულობა და რაღაც ღირებულების დაუბრუნდები ისევ თავდაპირველად იმას. კაცმა არ იცის ხვალ რა მოხდება, აა? თითქმის ყველაფერი შენზე არის დამოკიდებული იმ კუთხით, რომ შენ ხარ მთავარი პასუხისმგებელი მაგ საქმის ორგანიზებაში. და მერე უკვე როგორც მეწარმეს გემატება, რომ უიმე თურმე ბუღალტერიაც უნდა ვაკეთო, უიმე თურმე ამ პროდუქტზე კომუნიკაციაც უნდა გავწიო, უიმე თურმე და დაგემატა რაღაც ახალი 1000 საქმე სიტყვაზე ვიძახი, მაგრამ იდეურად პროდუქტს შენ ისედაც ქმნი და მომსახურებას, რომელშიც ფულს გიხდია, იმიტომ რომ სხვა.